Ასწავლებელთა სასერთიფიკაციო საგამოცდო პროცესი გრძელდება. ქართული ენა და ლიტერატურა, მათემატიკა, ფიზიკა, გეოგრაფია, სახვითი გამოყენებითი ხელოვნება. Ეს მისაგანთა ჩამონათვალია, რომელშიც ტესტირებაც მეშვიდე და მეთორმეტე კლასის პედაგოგებმა გაიარეს. ერთიანი ეროვნული გამოცდების კახეთის ადმინისტრატორის განცხადებით სულ 308 პედაგოგმა გაიარა. რეგისტრაცია მათგან 61 არ გამოცხადდა. გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით წელს სასერთიფიკაციო გამოცდებისთვის 20,000-მდე პედაგოგი დარეგისტრირდა. Gamotsda mkonda matematikashi sakmaud rtuli iqo ek satserebi gartulebuli iqo upro vidre adrendeldan shedarebit rats movemzade ekhla im ertkulianebshi ki gavabdi tav magram davtseri magram is satserebshi gamichirda gartulebuli iqo adrendeldan shedarebit khelovnebashi mkonda khelovneba sakhvit khelovneba da gamoqenebiti khelovneba avits vemzadebodi kargat ert tseli arts ki da anu zamtsi shemdeg vemzadebodi კარგად მეცადინეობდი სხვადასხვა ლიტერატურა და რა ვიცი, არავარ უკმაყოფილო გამოცდით. ნახოთ შედეგები, როგორ იქნება. დღეს არის პედაგოგების გამოცდა. მეშვიდე მეთორმეტე კლასის საგნობრივი, ეს არის ქართული ენა და ლიტერატურა, ფიზიკა, მათემატიკა, გეოგრაფია და ასე შემდეგ, სახვითი გამოყენებითი ხელოვნება. 308 პედაგოგი იყო დარეგისტრირებული, 61 არ გამოცხადდა. გამოცდა ჩაეარა მშვიდ გარემოში, დროულად დაიწყო, დაგვიანებას არ ქონია ადგილი და დამთავრდა დროულად.